საქართველოს გზებზე მიუსაფარ ბავშვთა უსაფრთხოება. ასე ჰქვია პროექტს, რომელიც ორგანიზაციამ პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის გაეროს ბავშვთა ფონდთან ერთად დაიწყო. მიზანი მიუსაფარი ბავშვების ავტოსაგზაო შემთხვევებისგან დაცვა. Projektis parglebshi rogorts bavshta segments ise sakhipato adgileb sheistavlian khelisuflebistvis rekomendatsiebits shemushavdeba chashi absolyutnat kontrolot da dianes 2016 წლის მონაცემებით საქართველოში გაზრდილია ბავშვთა ტრავმატიზმი დაახლოებით 1700 ბავშვმა მიიღო სხეულის დაზიანება, ხოლო 17 ბავშვი გარდაიცვალა. სამწუხაროდ ამ სტატისტიკური მონაცემებიდან არ ვიცით რამდენი იყო და რამდენი არის მიუსაფარი ბავშვები, ამიტომ ჩვენმა ფონდმა გადაწყვიტა ბრიტანული ორგანიზაცია ისთან ერთად დაიწყოს მუშაობა ერთი წლის განმავლობაში, ანუ დაიწყოს კვლევა ამ ბავშვებზე, თუ რამდენი ბავშვი გადაადგილდება ქუჩაში, როგორ არის რისკი გაზრდილი მათ მიმართ. Და სპეციალური რეკომენდაციები შემუშავოთ. ჩვენთვის მთავარი არის ის, რომ გაფორმდა მემორანდუმი და მიუსაფერ ბავშვთა თავშესაფრებში, დღის ცენტრებში და მცირე საოჯახო ტიპის სახლებში მყოფი არასრულ წონების მიმართ გაცოდნა და ცნობიერება ამახვდება საგზაო უსაფრთხოების მიზნით და ჩვენ ვალდებულებას ვიღებთ, რომ ხელი შევუწყოთ ამ ფონდს და დავეხმაროთ ყველა იმ აქტივობების განხორციელებაში, რომელიც დაგეგმილი აქვს ამ ერთი წლის განმავლობაში.